მოგესალმებით, საქმის კურსი პირდაპირ ეთერში იწყებს მუშაობას და მე ნინო ტაბატაძე BMG-ს გუნდთან ერთად ეკონომიკისა და ბიზნესის მთავარ ამბებს გაგაცნობთ. საქართველოს ეროვნული ბანკის ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი პაპონა ლეჟავა საქმიანობას სავალუტო ფონდში გააგრძელებს. ამის შესახებ პაპონა ლეჟავამ სოციალურ ქსელში დაწერა: მოვიდა დრო, გადავიდე ცხოვრების ახალ ეტაპზე, მადლობა მინდა გადავუხადო ყველა ჩემს კოლეგას და მეგობარს საქართველოს ეროვნულ ბანკში დაუვიწყარი 5-წლიანი გამოცდილებისთვის. მიაღება რომ მქონდა შესაძლებლობა ასე ძლიერ გუნდთან ერთად მუშავა, დიდი ინტერესით ვიწყებ მუშაობას საერთაშორისო სავალუტო ფონდში, როგორც რეზიდენტი მრჩეველი მონღოლეთში, წერს პაპონა ლეჟავა. პაპონა ლეჟავა ეროვნული ბანკის საბჭოს წევრად 2018 წლის 13 დეკემბერს აირჩიეს. ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტის პოსტი კი 2019 წლის იანვარში დაიკავა, თუმცა წელს თანამდებობა ვადაზე ადრე მას შემდეგ დატოვა, რაც ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებლის ნათია თურნავას ბრძანება ამოქმედ და დასავლეთის მიერ რუსეთისათვის დაწესებული სანქციების აღსრულების წესში საქართველოს მოქალაქეებისათვის გამონაკლისის შესახებ. აღსანიშნავია, რომ სავალუტო ფონდში აგრძელებს საქმიანობას ეროვნული ბანკის ყოფილი პრეზიდენტი სკობა გვენეტაძე, უზბეკეთში სავალუტო ფონდის მუდმივ წარმომადგენლად დაინიშნა. მშენებლობის ღირებულების ინდექსი შემცირდა. ინდექსი წინათვესთან შედარებით 0.2%-ით არის შემცირებული. 2022 წლის თებერვალთან შედარებით კი ზრდა 12.4%-ია, თუმცა წინათვესთან შედარებით აქაც კლება. საქსტატის მონაცემებით ინდექსის კლება ძირითადად განპირობებული იყო მშენებლობის დარგში დაქირავებით დასაქმებულთა საშუალო თვიური ხელფასის 4.5%-იანი შემცირებით. აღსანიშნავია, რომ ბოლო ერთ თვეში სამშენებლო მასალები გაძვირდა 1%-ით, ხელფასები შემცირდა 4.5%-ით, მანქანა დანადგარებში 0.3%-იანი ზრდაა, ტრანსპორტირების საწოვისა და ელექტროენერგიის ჯგუფში კი 3.3%-იანი ზრდა დაფიქსირდა. ხელისუფლების მიღებული გადაწყვეტილებები ბიზნეს წრეებთან უნდა იყოს შეთანხმებული. ამის შესახებ გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრმა ოთარ შამუგემ საქართველოს ბიზნეს ასოციაციის წევრებთან შეხვედრაზე განაცხადა. შეხვედრაზე აღინიშნა, რომ სახელმწიფოსა და კერძო სექტორს შორის უკვე წლებია ეფექტიანი კომუნიკაცია და თანამშრომლობა არსებობს, რაც მნიშვნელოვანი ფაქტორია. შეხვედრაზე სამინისტროს მიერ განხორციელებულ პროექტებზე და სამომავლო გეგმებზე ისაუბრეს. ასოციაციის წევრები დაინტერესდნენ ნარჩენების მართვის კუთხით არსებული რეგულაციებით, განეხილეს აგროდაზღვევის პროგრამა, სეტყვის საწინააღმდეგო თანამედროვე სისტემების გამოყენების მნიშვნელობა და სახელმწიფოს მხრიდან აქ თანადაფინანსების საკითხები, ასევე ქართული ღვინის პოპულარიზაციის ხელშემწყობი პროგრამები. ჩვენთვის, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია და პრიორიტეტულია, რომ ყველა რეფორმაზე თუ პროექტზე, რომელზეც ჩვენ მუშაობთ, ამ საკითხებზე აქტიური კომუნიკაცია ჰქონდეს ბიზნესთან, გავაცანდით ჩვენი მიღების, როგორც გარემოს დაცვის, ასევე სოფლის მეურნეობის მიმართულებით ის რეფორმები, რომელიც ბოლო პერიოდში განხორციელდა, ასევე ვისაუბრეთ გეგმებზე და მოვისმინეთ მათი მოსაზრებებით თუ საქმესთან დაკავშირებით და, რა თქმა უნდა, გავაგრძელებთ მუშაობას ბიზნესთან. ჩვენ მოვისმინეთ ორი სხვადასხვა პრეზენტაცია განსხვავებულ თემატიკაზე, დავსვით გარკვეული შეკითხვები, ყოველთვის ჩვენ ამ ტიპის ფორმატებს ვიყენებთ, რომ ის შეკითხვები, რაც გვაგდა, ის რაც გვაწუხებს, ყოველთვის ვისაუბრო და გულღია დავსვათ ეს შეკითხვები და მივიღეთ მათზე სრულფასოვანი პასუხები და რასაკურველია გავაგრძელებთ ესეთ კონსტრუქციულ დიალოგს. აზერბაიჯანი და ევროკავშირი სამხრეთის გაზის დერეფნის გაფართოებაზე მსჯელობენ. ამ კვირაში სამხრეთის გაზის დერეფნის გაფართოებისა და ეგრეთ წოდებული მწვანე დერეფნის რეალიზაციის საკითხებზე აზერბაიჯანის ენერგეტიკის მინისტრმა პავლეს შაჰბაზოვმა და ენერგეტიკის საკითხებში ევროკომისარმა კადრი სიმსონმა დუბაიში გამართულ შეხვედრაზე იმსჯელეს. ეგრეთ წოდებული მწვანე დერეფნით აზერბაიჯანიდან საქართველოსა და შავი ზღვის გავლით განახლებადი ენერგიის ევროპაში ტრანსპორტირება დაგეგმილი. პროექტში ჩართულნი არიან აზერბაიჯანი, საქართველო, რუმინეთი და უნგრეთი. ამ რეალურ ისტორიული და საქართველოს მიერ ინიცირებული პროექტის განხორციელებისთვის ორი რამ არის საჭირო: ფინანსები, რაც სულ მცირე 2 მილიარდ ევროს აღემატება, და მთავარი განახლებადი ენერგიიდან წარმოებული ელექტროენერგია. ვინ არის დღეს პროექტით დაინტერესებული მხარე? მკლავს თუ არა პროექტის რეალური ლობისტები ევროპაში? როგორ უნდა ვიყოთ პროაქტიულები და ვისი ინტერესი დევს ენერგეტიკულ დაფაზე? ლიანა ჯერვალიძე, ენერგეტიკის საკითხებში პარლამენტის დარგობრივი კომიტეტის მრჩეველთა ჯგუფის წევრი, შემოგვიერთდება 15:20-ზე.
Bakutbilisi qartsis rkinigzis mshenebloba 2024 წელს დასრულდება. Ამის შესახებ BMG-ს ეკონომიკის სამინისტროდან ოფიციალური წერილის პასუხი დაცნობს. BMG-მ სამინისტროს არერთი კითხვით მიმართა, რომელთა ნაწილზეც პასუხები მივიღეთ. მოწოდებული პასუხებიდან კი ირკვევა, რომ დღეისათვის ბაქოთბილისი ყარცის რკინიგზის საქართველოს მონაკვეთზე სამშენებლო სამუშაოების 90% შესრულებულია და ათვისებულია აზერბაიჯანის გამოყოფილი საკრედიტო ხაზიდან 756 მილიონი დოლარი. პროექტის დასრულება კი 2024 წელს იგეგმება. Სამშენებლო სამუშაოების დასრულების და მონაკვეთის ექსპლუატაციაში შესვლამდე შეიქმნება ქართულ-აზერბაიჯანული ერთობლივი საწარმო, როგორც ეს არის გათვალისწინებული ჩვენს ქვეყნებს შორის დადებული საერთაშორისო ორმხრივი ხელშეკრულების მიხედვით. Აღნიშნულ საქმეთან დაკავშირებით ორ ქვეყანას შორის დაწყებულია შესაბამისი იურიდიული პროცედურები, ნათქვამია დოკუმენტში. Სადაც ასევე აღნიშნულია, რომ მარაბდა კარწახის სარკინიგზო ხაზზე შესაძლებელი იქნება წელიწადში 5 მილიონი ტონა ტვირთის გატარება. Საქართველოს გაზრდილ ტვირთნაკადს მზად ვერ დახვდა. Ამის შესახებ თბილისის თავისუფალი ინდუსტრიული ზონის დირექტორმა სოსონ იბლაძემ BMG-სთან განაცხადა. Მისი თქმით, აუცილებლად უნდა გადაიდგას ნაბიჯები, როგორც არსებული, ისე ახალი საპორტო ინფრასტრუქტურის განვითარების კუთხით. იბლაძემ მიიჩნევს, რომ პროცესებში აუცილებელია საბაჟო სტრუქტურების კოორდინირებული მუშაობაც, რომ არსებული ტვირთების ბიუროკრატიული ბარიერების გამო შეფერხება არ მოხდეს. Ახლა მთავარია აქტიური ქმედება. Დღეს საქართველოს უყურებს ბევრი ქვეყანა, ჩინეთი, ცენტრალური აზიის ქვეყნები. Би Азербайджани ацхадებს სოსონ იბლაძე. Ხნა სრულყოფილი არ არის, პირდაპირ შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ გვაქვს პრობლემები ვაგონებთან მიმართებაში, გვაქვს პრობლემები პორტებში, ტვირთების დამუშავებასთან მიმართებაში, არის გარკვეულწილად პრობლემები, კარგი იქნება ალბათ რომ მეტი კოორდინაცია იყოს ისევ და ისევ საბაჟო სტრუქტურებს შორის იმ კუთხით, რომ სწრაფად მოხდეს ტვირთების დამუშავება, ასე თქვა და ბიუროკრატიამ არ წაიღოს, ასე თქვა ეს საოპერაციო დრო, ხო, რაც აუცილებელია ტვირთების სწრაფი გადაზიდვისთვის. Რა თქმა უნდა, ახლა არავინ არ ელოდება ესეთ განვითარებებს, თუმცა მნიშვნელოვანია და მისასალმებელია, რომ ქვეყანა ფიქრობს, ქვეყანა მუშაობს, ქვეყანა აქტიურობს ამ მიმართულებით, მნიშვნელოვნად გააქტიურებულია ისევ და ისევ თვითონ ქვეყნის შიგნით ეს სატრანზიტო გზის განვითარება მიმდინარეობს და იმედია, რომ იგივე ანაკლიის მიმართულებითაც იქნება კონკრეტული ძვრები, ფოთშიც იქნება კონკრეტული ძვრები. Საქმის კურსი ამით დასრულებია და დასრულებულია. Ამ და სხვა სიახლეებით ეთერში ვბრუნდებით ზუსტად 1 საათში. Დაგველოდეთ.